იცით რას ფიქრობ მე, რომ ყველაფერში დამნაშავე ჩვენ ვართ. ჩვენ თვითონ. ყველაფერში აბსოლუტურად. რატომ გაგიჩნდათ ეს დასკვნა? კი არ გამიჩნდა, ძალიან დიდი ხანია ასე ვფიქრობ მე. ყველაფერში ჩვენ ვართ დამნაშავე. პოზნერის შაშანდელი წავიკითხე ინტერვიუ და ამბობს, რომ მლიქნელი და აფერისტი ხალხი ხართ ქართველები. და ვეთანხმები. ვართ. ვეთანხმები. არ საერთოდ არ მიცნობდა ის ხალხიო სიყვარულებს მიხსნე ხოტმას, მაგრამ ცუდად გავხდიო. ვეთანხმები. როდემდე შეცვალა მერე ეგ აზრი? და თქვა რატომ არ მაინტერესებს საერთოდ იმისი აზრი, მაგრამ ფაქტია, ჩვენ უფრო კარგად რომ აგვიხსნათ რა ჩვენ ყველაფერში დამნაშავე. ჩვენ ვიქეცით ამბარცუმა ერად. რა უნდა იყოს ჩვენი პასუხი და რა უნდა იყოს ჩვენი პოზიცია? თავმოყარეობა დავკარგეთ. ამპუტაცია ჩაგვიტარეს თავმოყარეობის. პატიმოყარეობის ღირსება, აღდილი ერივართ ჩვენ. მეტი ზღირს, კიდე მეტი ზღირს, კიდე მიკვირს, რატო ბოლომდე არ გაგვასწორეს მიწასთან. მეტი ზღირსები ვართ ჩვენ. დიახ, დიახ, ეთახმები სრულიად. ვისაც არ ეზარება აფხაზეთი, შენ გონია რა გაყიდეს? ოსეთიც გაყიდეს, ყველაფერი გაყიდეს. ყველა რაღაცას გლიჯავს ამ საცოდავ საქართველოს.